ასე იყოს ეს მილაგე. მოდი მამა, მოდი შენ გენაცვალე. არა, არა. მოდი დაჯექი. მე არა, დაჯდომა შენ დაჯექი მყარად, რაც მთავარია, მე აგე დავჯდები, შენ მაინც წევი ვინმე რაღაცა უნდა იყოს. რა იყო მამა? ნუ გამიხეთქავ გულს ახლა და ნუ მომკლავ აქ სკამზე. არა, ახლა იმნაირი კი არაფერი, მაგრამ მაინც უნდა გითხრა რა, გული არ მიშვებს რა. მითხარი მამა, უნდა მითხრა. მთავარია სიმართლე მითხრა, არ დამიმალო არაფერი მამა. არა, სიგარეტს ვეძევი მამა. უხ, ბიჭო, შენ რა გითხარი მამა მე? რანაირად შეიძლება მამა სიგარეტის მოწევა. შენ არ გაქვს წაკითხული იმაში, რა ქვია, ერთი გრამი ნიკოტინი ცხენს კლავს. მერე როდის დავიჭიხვინე ბოლოს ერთი გამაგებია? ეგ რა შუაშია კაცო, არ არის მაგებელი ორგანიზმისთვის. მაგრამ ყოჩაღ შენ რომ მითხარი და არ დამიმალე და ჩემთან რო არ სვამ პაპიროსს. იმიტომ რომ მეც მასე მორიგებული ვიყავი მამაჩემთან. მე მამაჩემთან სიგარეტს ვერ ვეწევოდი. ერთად ერთხელ მახსოვს მოვწიე ზალაში. ზალაში მამაჩემთან სიგარეტი მისი მანაშვიდები იყო ცხონებული და მაშინ იყო ერთად და უკანასკნელად რომ სიგარეტი მოვწიე. ვერ მოგიწონებ მამა მაგ საქციელს, მაგრამ ნუ არა უშავს ახლა დასრული ხარ უკვე შენ და კი, მაგრამ თუ და არ მოვწევ მამა ეს იქნება სასურველი და კარგი. გასაგებია? შენ გაგიმარჯვოს ღმერთმა რა, მეშვა გულზე რო გითხარი, მე ვიცი და ვარ დიდი. მაგრამ კაი ბიჭი ხარ, რომ მითხარი. ბარემ თუ გითხარი და დავიწყე, კიდე გეტყვი რაღაცას. მითხარი მამა რა უნდა გამიზიარო კაცო, ის უცხოები ხო არა პირველი მეგობარი მე ვარ შენ. ღვინოს აცვლა რა. ღვინო არ არის მარგებელი მამა ორგანიზმის, მაგი ღვინს იმას შვება, რა ქვია, უტევს და ურთხავს პირდაპირ ღვინს და ეს შენ უნდა იცოდე. მაგრამ მომისმინე რა არის ახლა იცი ზომიერად მიღება მაგისი პირიქით სასარგებლო. ახლა ბევრი არ უნდა მას ბაბუა შენი ხო გახსოვს 107 წლის იყო ცხონებული. რო გარდაიცვალა მაგი სულ ღვინოს სვა და მაგას წყალი დალეული კი არა წყალს რომ მიაწოდებ წყალი ბაღაყი კი არა რო ასე გეუბნები დაკრავდა ღვინოს და კი იცოცხლა 107 წელი. ზომიერად მამა არ არის პრობლემა მაგას მე შენ არა პირიქით გამეყარდა რომ კეიფი და ის უნდა გიყვარდეს კაცო ღვინის დალევა ხანდახან ადამიან ყოველ დღე არ ვარგა თუ არა. არ დამიმთავრებია, არ დამიმთავრებია, მამა, კიდე უნდა გითხრა რაღაცა. რა უნდა მითხრა? რა უნდა გითხრა და ქალებშიც დავდივარ ხანდახან, ნუ ფასიანი ქალები. ფას შენ არ სხვენია ბიჭო? ცოლის შვილის მადრო ორი შვილი გყავს აქ კვახივით მომჩები და რანაირად შეიძლება ეგეთი დამოკიდებულება მამა? მაინცდამაინც უნდა ამაყვირო და ამაღლებიო ხმა. ქალები ისე და ფასი გაგდი აქედან. აი იცი შენ არ დადიოდი ახალგაზრდობაში კაცო? მაგრამ ხო აი რისი თქმა მინდოდა ახლა? თურმე ერთ კაცზე მოდის ოთხი ქალი. ხო და მარტო ერთზე რო გაჩერდე, დანარჩენი სამი ცოდვაში ხო იდგა მე ასე ხანდახან უნდა მივდგეთ, მოვდგეთ და ვისაც შეგვიძლია გოუწოდოთ დახმარების ხელი თუ რაც არის, რა ვიცი მე შეგვიძლია ხო? ახლა ვერ მოგიწონებ ახლა მანამ, მაგრამ ისე ვქნათ მამა რომ შენც უ მეც უ ახლა მესაც ხო დავდიოდი და დავდივარ და ხო და ასე ხო არა უშავს, მაგ არ არის ახლა დიდი ისეთი კატასტროფა ეგ რომ ვერ დავალაგოთ და მოვაგვაროთ ჩვენ. არ არის მამა, არ ნერვიულობ მაგაზე შენ გეუბნები. ბარემ ახლა გულახდელი საუბარი გვაქვს და თუ დავიწყებთ, ბოლომდე მიყვები და კიდე გეტყვი რაღაცას. მითხარი მამა, მეზობელი ხო არა ვარ კაცო, მამა ვარ კაცო. მოსაწევიც მაქვს გასიჯული. რას ლაპარაკობ შენ? ეგ როგორ შეიძლება? მოსაწევის ეს რა ესმის ჩემ ყურეს? რა გეიგონა ეს ჩემ ყურეს? ა? მოსაწევი. ა? მოსაწევი იმაში რა ქვია? ისე ადრე ისენი მეფეები ეწეოდნენ მამა. პრია. ეწეოდნენ მეფეები და ჩვენ რა დავაშავეთ გლეხებმა რომ მეფეები თუ ეწეოდნენ ბაგრატიონი ჩვენ რა დავაშავეთ მაგრამ იცოდე. ზომა მაგასაც აქვს ხო გასინჯე და არ თავი მოთაებული მაგაზე აღარ ვილაპარაკოთ ახლა. შეგენაცვალე ეს იყოს ბოლო და უკანასკნელი და დავამთავროთ ამითი ლაპარაკი. ვერ მოგიწონებ მაგ სასწრაფს და მაგის გულისთვის ვერ დაგკარგავ ახლა მე შენ და გავაგრძელო ცხოვრება და დინებას მივყვეთ ის რამე საჭიროა. შენაცვალოთ ნომარ ჩემი თავი რა. ესე. ასე დავამთავროთ მაგაზე ლაპარაკი, მორჩა კაი შენ გენაცვალე, კაი ახლა ჩხუბი მიწევს, ჩხუბი კიდე ხანდახან იცოდე ბარემ ეგ ის რა და აყალ-მაყალი და ხან ვის ურტყამ ხან ვის. ჩხუბი გიწევს? არ არის ბაბა კაი საქციელი. ჩხუბი არ არის კაი საქციელი, მაგრამ აქვე გეტყვი რა. მე ჩემ ახალგაზრდობას მაგრო შენ კაცი თუ ხო იცი რა თქვა რომ დამრტყმელი პურიშამელი, ქეიფი რო დამრტყმელი პურიშამელი, არც მარტო დამრტყმელი, არც მარტო პურიშამელი, დამრტყმელი პურიშამელი, ეს ერთად არის კაი. ხანდახან ხელისხა უნდა გაქნიო, მე ასე ახალგაზრდობაში შეიძლება რომ ვიყავ, მე ნაჩხუბ უიმე ერთხელ და ტალახში ასე სახე ასე მოვათაცხვი და მესტები და ძველი გავაზრე ფრჩხილით ტალახები. არ არის კაი საქციელი, მაგრამ უნდა მეერიდო. ეცადო ეირიდო თავიდან, მაგრამ ხანდახან ეგეც მოგიწევს. მაგას შეგუებული ვართ, კაცები ვართ, ქართველები ვართ, დამრტყმელები ვართ, პურიშამელები ვართ. ამას წინათ რესტორანში ვიყავ და რომ მოვრჩით სუფრას, კაროჩე, იქანე ჩხუბი ეიწია, ზოგს თეფშებს ვამტვრევდით თავზე და ზოგს დანას ვუყრიდით ცხვირში და რა ვიცი, მამა. რას მელაპარაკები, კაცო, შენ აპათოლოგებ, მაბა? მართლა ყველაფერს საზღვარი აქვს, ბიჭო, ყველა. მოდი ერთი დაჯექი აქ რამ შენ იმაში სავარძელში. დაჯექი, იქ დაჯექი. ბოლო ბიჭო. ამხელა სკოლის დირექტორი კაცი ხარ. ან მომშობლები რას იტყვიან, ან მოსწავლეები, ან მასწავლებლები. მაგიტო დაბნიშნი აქანა შენ სკოლაში დარაჯათ ვერ ვაზენ, ვერ ვიფიშალო ყოველ წუთში. ემი აღარ იქნება ამ სკოლაში. წევედი აქ შენი სამსახური მინდა და არაფერი არ მინდა, დამანებე თავი. ალო. რა ქნაა? თმა მოწიწკნაა? დაურეკ ერთი მაგის მშობელს დაურეკე და მომიყვანე აგე რა ამბავშია მაბავში ვერ გევიგე კაცო. აი.